მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩვენ დაგვიბრუნდით მორიგი და დღეს ჩვენ ჩემ მომღერალებულ თამაშად ონლაინში გავხდით რა. მეორე ეტაპი. ჩემო მეგობრებო, შევიდეთ Capture the Flag. 13-16 არის? კი, პირველივე. ჩართე. ისა სულ იმ ნახატის გვერდზე 5 4 5 ეწერა. ჩართე 13. მე ხუთში. რაში? ანუ იმაში რა ხუთი ეწერა თქო. ისინი. ხუთი ეწერა ისინი თქო. ჩემო მეგობრებო, მე ვარ წითელი. როგორც ყოველთვის. თეკლას ტურვა ხედავ. სად გარბიხარ, რატო ჩახდი? ჩახდი ქვემოთ. დამიცადე. ეს არის ჩვენი იოს ტურვა, რაც ძალიან ბევრს იშლის. კარგი, თქვენ ხომ მე მართლა კი არა, ნუ მაწვევი. წავა ზევით ავიდეთ, ე. აი, ვნახავ. აქა ვიღაც ბოროტი. აუ, ლურჯები გვიგებენ. რა იცი, მოდი ვნახავ მე იმებს ქულებს. ჯანდაბა! ლურჯებს სამი ქულა აქვთ, ჩვენ კიდე მხოლოდ ერთი. ჯანდაბა, ეს როგორ მოხდა? კარგით, დავბრუნდეთ. საკუთარ დროშას ვზროთ. ღვინტი ვინ წაუსვა აქ? რას თხმი? ჩემ მეგობრებო, თეკლას ტურვა. მოდი გავთხაროთ და გარეთ გავიდეთ. არა, მე არ მინდა გარეთ გასვლა, მოვკვდები ეგრევე. საერთოდ ონლაინში რო არ ვიღებდი ხოლმე, ონლაინში რო არ გადამიღია, მაგ დროს სასახლიდან რო გავედი, დიდი შეცდომა დავუშვი და აღარ მინდა. აა, მე აქ არაკა ვარ. აუ, ვიღაცამ დამწვა ჯანდაბა. დრაკონმა დამწვა, აი ცეცხლი ზუსტად იმ ადგილას გაქვს რა, სადაც მოვკვდი. თუ დაინახეთ უცებ. მე დავინახე დრაკონმა რო დაიფრინა. თუმცა რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. უნდა მოვკლა ის რა. დაგიბრუნდით რეკლამის შემდეგ. ზუსტად იმ ხიდზე გავჩნდი, სადაც მოკლეს. მომსხვერპლეს. უი, იქით იმდენი ლურჯებია, რომ კატაპულტში ჩაჯდომა ნამდვილად არ გვაწევდა. თეკლას ტურვა ხედავ კატაპულტთან. ვაიმე ჩავარდი. ვაიმე წამერტა. ჩემო მეგობრებო, ძალიან ბევრს დახტიან ეს ლურჯები. რატო არ მკლავთ? ჯანდაბა, ერთი ქვემოდან შემოგვეპარა, ვაიმე, რამდენი გვეპარება? უნდა ამოვაშენოთ. არა, ჯანდაბა, ჩემო მეგობრებო, მე კიდე მოვკვდი. ნიუ რესტარტ. გავჯდეთ. მე ისევ დროშასთან გავჯდი. თეკლა, ხედავ, ხედავ. რა მხრაზე დახტის ისე ეს კაცები, ხო? რა? ვაიმე. მე ჩემო მეგობრებო, ლურჯთან გადავხტი და არა, ვაიმე, დამერხა. არა, მკლავს, მკლავს. ჯანდაბა, ხმალის აღება ვერ მოვასწარი. როგორ მინდოდა? ქრომის იქით აღარ მიდის ეს. იო, კატაპულტო, მოდი აქ. თეკლას ტურვა მე მოუფრინა, ვაიმე. და გადავარდი. მეც მოკლეს. ჰაერში მკლავენ. მე ეს მე ჰაერ. მე ნიუ. აუ. არა და რა მაგ კარგი, ჩემო მეგობრებო, კარგი ვიდეო იყო ჩემი აზრით. ეს იყო მეორე ეპიზოდი და მადლობთ და კომენტარეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო.